გამარჯობათ ბავშვებო, თქვენ ალბათ არ იცით, დღეს მაქვს დაბადების დღე მე და მადლობელი ვიქნები თუ მომილოცავდით დაბადების დღეს. ხო და ამ ვიდეოს იმისთვის ვიღებ, რომ უბრალოდ განახოთ ჩემი ახალ ნაყიდი ტაბასკოში, რაც ვიყიდე. თქვენ გახსოვთ მე რომ მქონდა შავი და ვარდისფერი რომ იყო. ეგ მაქვს და კიდე ორეოსი მაქვს. უბრალოდ ვიდეო არ გადამიღია ორეოსი. ამიტომაც შემდეგში გადავიღებ მაგ ვიდეოს ორეოსი და ეხა უნდა განახოთ სამწუხაროდ ძალიან ლამაზი არის. ანუ აი ეს ტაბასკვიში არის. ძალიან, ანუ ძალიან მომეწონა ეს ფერი, ანუ იყო ვარდისფერი და მწვანე, მაგრამ ანუ მე ვარდისფერი ძირითადად მასე ძალიან არ მიყვარს და ამიტომაც ანუ გადავწყვიტე რომ მეყიდა ლურჯი, იმიტომ რომ მწვანე იყო ძალიან ღია და რაღაცა უცნაური ფერი იყო და არ მომწონდა და ამიტომაც გადავწყვიტე ეს ფერი მეყიდა და ასეთი უცნაური რაღაც თვალები ამოყვა. ანუ გამოვიღე უბრალოდ და ანუ მოვაცალე და უბრალოდ შევინახე, იმიტომ რომ აი ძალიან რაღაცნაირი იყო და ეს ბაფთაც ამოყვა. აი ეს დაადებ და ბაფთა აქვს ეს. და აი აქ გვაქვს მოსაყრელი მარგალიტები. ამიტომაც მოდი მოვაყაროთ. Oh my god. გაიყარა. ბოდიშით ძაღლების ხმა თუ გესმით, ჩემი ძაღლი არის, ანუ ლეკვი, ჩემი ლეკვი არის და ყევს. ანუ ასე დავაყარე, ესენია მარგალიტები და დავადოთ ბაფთა. კარგით, ძალიან დიდი მადლობა ჩემ ვიდეოს რომ უყურებდით და ეხა უნდა დაგემშვიდობათ. ნახვამდის.